ახლა კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა და კიდევ ერთი კრიტიკის ობიექტი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან ლევან გოგიჩაიშვილი შემოგვიერთა პირდაპირ ეთერში. ბატონ ლევან, მოგესალმებით, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მე მინდა რომ გუშინდელი ინტერვიუს შეფასებით დავიწყოთ და იმ ნაწილზე მინდა გავამახვილო ყურადღება, როდესაც ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა რომ რატომ ამ დრომდე არ თქვეს რომ ეს პრობლემა იყო, რომ სასამართლო სისტემაზე შეჭიოდათ რეალურად გული. ეს ხო კონტექსტი დაახლოებით რაზეც მან ისაუბრა. რატომ დასაწყისშივე, როდესაც სია იქმნებოდა და როდესაც ის ადამიანები მოხდნენ ამ სიაში, რომელზეც შემდგომ უკვე ეკაბესელია ასევე თქვენს ჰქონდათ კრიტიკული შეხედულებები. საერთოდ რატომ არ თქვით უარი ამ სიაში ყოფილიყავით თქვენს თუნდაც? არგით, მე ვფიქრობ, ეს არ არის მთავარი საკითხი და ეს უფრო აი. გადავიდეთ სხვა საკითხებზეც ვისაუბროთ. ერთ-ერთი საკითხი მოდით ეს იყოს. საკითხი შემოუშვა. პირველი ის გეტყვი ძალიან მარტივად ახლა. რა შეიძლება სასამართლო საკითხს ვისაუბრობდი? თუმნებავთ დოკუმენტურად წარმოადგენ, როდის რომელ დღეს რა განცხადება მაქვს გაკეთებული. შესაბამისად, როგორც საჯაროდ, ასევე შიგნითაც, გუნდის შიგნითაც. შესაბამისად, ეს არ არის არგუმენტი. ეხლა გიწუნებთ, თქვენ გიწუნებთ არგუმენტებს, რომ ვერ დამარცხნა ლევან გოგიჩაიშვილმა და ეკაბესელიამ, რომ მათ რეალურად სასამართლო სისტემის გამო თქვეს უარი მმართველ გუნდში ყოფნაზე. ეს რა არის? ადამიანია და გუნება, ეხა თუ დარწმუნება არ უნდა და ვერც ვერავინ ვერ დაარწმუნებს. სამაგიეროდ ეხა დაარწმუნებენ ის მლიქნელები, რომლებიც მის ირგვლივ არიან დარჩენილები. და უსმინო ერთმანეთს, ერთმანეთს შეუძახონ, გაამხნეონ და დაუდგნენ და გაერთიანდნენ მოძალადენ მოსამართლეების ირგვლივ. ეს მათი არჩევანია. საერთოდ კარგს იზავს ბიძინა ივანიშვილი. თუ წარმოადგენს იმ კადრებს, რომელთაც იწერდნენ, ეს ჩაწერა მიდიოდა უმრავლესობის ხდომის და თითოეული ჩვენი გამოსვლა შეუძლია წარმოადგინოს და საზოგადოებას ანახოს და ასევე თავისი გამოსვლებიც ანახოს საზოგადოებას, რას ფიქრობდა და რას გვეუბნებოდა. 32 საათის განმავლობაში ივანიშვილი კი არ გვარწმუნებდა. ჩვენ ვარწმუნებდით ივანიშვილს, რომ ასეთი ნაბიჯი და იძულება უმრავლესობის, რომ არჩევინო ჩინჩალაძე, გამოიწევდა მის დელეგიტიმაციას და ასევე გამოიწევდა იმ ზღვრის წაშლას, რასაც ერქვა მორალური ოპერატესობა ნებისმიერ ოპონენტთან. დღეს ამ გადაწყვეტილებით ნაციონალურმა მოძრაობასთან და ზღვარი წაიშალა, იმიტომ რომ ჩვენ თუ იღებ უპირობოდ მემკვიდრეობას ადეიშვილის და სააკაშვილის, მოგწონს ეს მოძალადე მოსამართლეები და აღიარებ, რომ მათი ყველა ჩადენილი და მათი განხელული საქმე ეს იყო სწორი და მართალი და კანონიერი, მაშინ შენ აღიარებ, რომ ის ძალადობაც იყო კანონიერი, რასაც სააკაშვილი ძალადობდა, ხო, მთელ მოსახლეობაზე. მაშინ გამოდის, რომ მთელი ეს ყველაფერი კამპანია აწყობილი იყო სიცრუეზე და მხოლოდ იყო სურვილი ძალაუფლების ხელში ჩაგდების. შესაბამისად, გუშინდელი ინტერვიუ, მე ვფიქრობ, იყო ძალიან დიდი შეცდომა მისი. მე ველოდებოდი, რომ ის ვერ დამალავდა საკუთარ ხასიათს და გამოავლენდა და უკვე ჩემგან ნათქვამი კი არ იქნებოდა საზოგადოებისთვის, რომ მე იმიტომ წამოვედი, რომ აი ბიძინა ივანიშვილი უჭერს ხარს ჩინჩალაძეს და მოძალადე მოსამართლეებს და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ეს არ ეჯერა. და გუშინაც მოისმინეს მათ ბიძინა ივანიშვილის სიტყვებით და ყველა დარწმუნდა, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყავით მართლები, როდესაც მინიშნებით საუბრობდით, მაგრამ მაინც მინიშნებით, რომ იმიტომ რომ კიდე უტოვებდით იმ სივრცეს, რომ იქნებ გადაეფიქრებინა ამ ადამიანს და ეთქვა, რომ კი, რა თქმა უნდა, ეს შეცდომა არასწორია, ეს ნაბიჯი, როდესაც აი ამ მოძალადე მემკვიდრეობას მაგალითად ვიღებ როგორც მოცემულობად, კიდე უტოვებდით მას შანსს, მაგრამ მაგ თვითონ უარი თქვა ამ შანსზე. შესაბამისად, დღეს ჩვენ შეგვიძლია ყველაფერზე ვისაუბროთ, ვისაუბროთ იმ ზემოქმედებაზე, იმ ზეწოლაზე, იმ იზოლებაზე, უმრავლესობის და დაძალებაზე, ამატკაციანი სიის გატანაზე. ვინით გამატკაციანი სიის უკან? რა თქმა უნდა, ბატონო ბიძინა ივანიშვილი, რომელიც თვითონაც არ უარყოფს მის სიმპათიებს და მის სურვილს, დაერწმუნებია თავისი გუნდის წევრები, რომ ამატკაციანი სიისთვის დაეჭირა მხარი. ბატონ ლევან, ახლა რა პროცესთან გვაქვს? არ მოხდა. დიახ, დაასრულეთ და შემდეგ ახალ შემდეგ კითხვას დააგისვამთ. დიახ. კი ბატონო, ძანეთ. რა პროცესთან გვაქვს ახლა საქმე? გია ხუხაშვილი კრიტიკის ასევე ერთ-ერთი ობიექტი ივანიშვილის მხრიდან ამბობს, რომ ივანიშვილისთვის მთავარი ამოცანა ძალაუფლების შენარჩუნება, რისთვისაც არანაირ მეთოდებს აღარ მოერიდება. ეთანხმები თქვენ ამ შეფასებაში? ეთანხმები, რა თქმა უნდა. კი არ ვეთანხმები, ამაში დარწმუნებული ვარ. როდესაც ზნეობრივი შინაარსი დაკარგა მისმა ბრძოლამ, აი ამ ორი ძალის ერთმანეთთან ბრძოლამ,
მას ჰქონდა შინაარსი, მანამ სანამ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ისე ვიყო ჯერ კიდევ კითხვის ნიშნის ქვეშ, ხო? ეჭვები თქვათ. მართლა უჭერს ივანიშვილი ჩინჩალაძეს მხარს თუ არ უჭერს, თუ ეს ვთქვათ ვიღაცების შემოგდებული თემაა და ამით ქუნდა თქვათ რაღაცა პროვოცირება და შიდა განხეთქილების შემოტანა. როდესაც ახლა დაურწმუნდით ერთ-ერთზე დაუჯექით და ადამიანი გვეუბნებოდა რომ იცით რა ეს ხალხი კარგი ხალხია და ადეიშვილი კარგი სისტემური მენეჯერია და კარგი იქნებოდა რომ ეს ჩვენ გუნში ყოფილიყვნენ ეს ადამიანები. ამას რო უსმენ უკვე პირველი წყაროდან და ეს ეჭები უკვე ცხადათ რომ გარდაიქმნება უკვე გიმძიმს თქვათ გიმძიმს იმ მდგომარეობაში ყოფნა ეს ხარ ყოფილა თქვათ ერთი წლის წინ ეს ხარ ყოფილა წელიწადნახევრის წინ 20 დეკემბერსაც არ ედგა ეს საკითხი მანამ სანამ სე არ შემოვიდა და არ შედგა ესაუბრები და სწორად აღნიშნა ბატონმა ბიძინამ რომ ჩვენ მქონდა შეხვედრა სანამ უმრავლესობის შეხვედრები დაიწყებოდა თუ არ ვცდები ეს იყო სამშაბათი როდესაც რამოდენიმე ჯგუფს შეხვდა ადამიანების დიდ ჯგუფს და ამ საკითხებზე მიდიოდა განხილვა და ნუ ყველაფერს აკეთებდა რომ დავერწმუნებინეთ რომ ამ სიისთვის ჩვენ მხარი დაგვეჭირა და არ ყოფილა თქვათ ესეთი საუბრები რომ მოდი ეს სია გადავდოთ არა პირიქით მიდიოდა აი პირდაპირი საუბრები რომ ეს სია უნდა გავიდეს პარასკევს უნდა ჩატარდეს კომიტეტი გვერდზეეშ და კობახიძე რომელიც უდასტურებდა რომ კანონით ამის შესაძლებლობა არსებობდა და როდესაც დაინახეს რომ იურიდიული კომიტეტი აღარ ტარდებოდა რომ სხვადასხვა ზომები ქონდა ჩვენ უკვე მიღებული რომ იურიდიული კომიტეტი ვერანაირად ვერ ჩატარებულიყო მე მოიფიქრეს ასეთი თქვათ ეს დადგეს ასეთი სცენარო თითქოს თავი გაუბწყინდა ეხა იმას კობახიძეს და ჩაშალა იმიტომ რომ ძალიან პრინციპულია კობახიძე იმას კი არა გებელს დააჭერინებ დაუჭერს ხარს თუ ბიძინა ივანიშვილი ამას ეტყვის ეხა რაზე საუბრობს საერთოდ სად არის ამ ადამიანების არაფერი ამათ არ ბატონ ლევანს ყველას აკრიტიკებს უკვე ბიძინა ივანიშვილი თქვენ ფიქრობთ რომ კობახიძეს იმის უნარი აქვს საერთოდ რომ წინააღმდეგობა გაუწიოს ბიძინა ივანიშვილს პირს რო აყევს ბიძინა ივანიშვილი ლაპარაკობს მის მაგივრად ან როგორ შეიძლება კობახიძეს ან მის ამ კომკავშირლებს რაიმე უნარი ქონდეს წინააღმდეგობის გაწევის ჩუმათიშდნენ მართლა ეს 32 საათი ხმა არავის არ ამოუღია და თითოეულ ადამიანი რაღაცას ამბობდა და ნუ ისეთ არასწორ რაღაცებს ამბობდნენ რომ საკუთარი თავის ცხვენოდათ მე ისეთ ეს მლიქნელური გამოსვლები რო იყო აქ ბატონ ლევან ყველას აკრიტიკებს ივანიშვილი დაწყებული გიახუხაშვილით რაღაცები რაღაცა გაბედულ გამბედავად საუბრობდნენ ხმას არავინ არიღებდა ხმას არავინ არიღებდა მიდიოდა დისკუსია პოლემიკა 5-6 ადამიანს და ბიძინა ივანიშვილს შორის არ დაუკარგავ ლევან კობერიძეს რომელიც ძალიან აქტიური იყო ამაში და არაფერში არავინ არავის არაფერში არ უთმობდა და ამ შემთხვევაში არავინ უკან არიხებდა როდესაც ხდებოდა პირდაპირ იძულება მხარი დაეჭირათ ჩინჩალაძისთვის და აი ამ გუნდისთვის. თქვენს პოლიტიკურ მომავალზეც ღელავს ბიძინა ივანიშვილი. ბექა ნაცვლიშვილი ჩვენ ამ ადამიანებს არ უნდა დაუკარგოთ რა თქმა უნდა ეს კითხვა მინდა დაგისვათ ბატონ ლევან. ფუნქციები და მათი როლი თქვათ უმრავლესობის ხდომებზე. თქვენს მომავალზეც პოლიტიკურ მომავალზეც აქვს ნაფიქრი ბიძინა ივანიშვილს და განაცხადა მან რომ გაუჭირდებათ ამენაირად საქართველოს მიუხედავად. გაუჭირდებათ თავის დამკვიდრება რადგან როგორც განაცხადა არგუმენტები დაგიწუნათ ვერ დაარწმუნეთ ბიძინა ივანიშვილი. ყველა გააკრიტიკა თუ კი ვინმე ახლოს ერთ რამეს გეტყვით. დიახ. გულწრფელად გეტყვით. ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნის მომავალზე გაცილებით უფრო მეტად ვფიქრობ. საკუთარ მომავალს ამენაირად მე თვითონ მივხედავ. რაღაცა ძნობ საკუთარ თავში იმის ძალებს, რომ საკუთარ თავს რაღაცნაირად ადგილი ვუპოვო ამ სანამ ცოცხალი ვარ და ჩემ ოჯახს და ჩემ ოჯახთან ერთად ამენაირად გავიტან თავს. ბატონ ლევან, ბიძინა ივანიშვილი გაბრაზებულია. ეს გაბრაზებული ლიდერის განცხადება იყო. გაიზარდოს თავისუფალ ქვეყანაში, სადაც არ მოუწევს მამამისივით და მამამისის მეგობრებივით თუ სხვა ადამიანებივით აი ესეთ რეჟიმში ყოფნა და ის რაზეც დღეს ჩვენ ლაპარაკობთ უბრალოდ აზრად არავის არ მოუარო თქვათ ვიღაცას თავში გააეფიქროს რომ მოდი სასამართლოს პარლამენტს და თავრობას ერთიანად ერთი ხელისმოსმით გავაკონტროლებთ ამაზეა საუბარი ჩვენ მეც კი არაფერს არ ვითხოვთ ჩვენი მთელი ცხოვრება არის ჩვენი სურვილი ვიცხოვროთ თავისუფლებაში და ეხა რამენაირად არავის არ მივცემ იმის უფლებას რომ ბრძოლა ან თავის წრაფვა თავისუფლებისკენ რაღაცნაირად გადამიხერგონ და ჩამიხერგონ ეს გარდაუვალია სანამ ვარ ამას გავაკეთებ ბატონ ლევან გუბასანიკიძე გიახუხაშვილი თქვენი ბეკაბესელია ასევე ლევან გოგიჩაიშვილი
ძალიან ბევრი ადამიანი გააკრიტიკა და საკმაოდ მწვავე განცხადებები გააკეთა. გაბრაზებულია ბიძინა ივანიშვილი? ამ შემთხვევაში რაღაცა ესეთ დადებითი ემოციებით არ არის აუსებული, ხო, ჩვენს მიმართ. ეს რა თქმა უნდა, ეხა პრობლემა, ჩემთვის ეს პრობლემა არ არის. მე ვისურვებდი, რომ მას სწორი პოზიცია დაეკავებია, იმიტომ რომ ეხა ჩვენ ვერ დაუკარგავთ ამ ადამიანს იმ დამსახურებას, ეხა რაც არ უნდა მოხდეს. როგორ შეიძლება ადამიანს ძალიან ბევრი დამსახურება დაუკარგო, მაგრამ ჩვენ არ გავყვებით ამ ადამიანს ძალაუფლების კონცენტრაციაში და ძალაუფლების კონცენტრაციაში ერთ ხელში. მე როდესაც თქვი საშიშია მეთქი ბატონი ბიძინა ივანიშვილი, ეხა რაღაცა განსაკუთრებული კი არ მითქვამს, მიგულისხმე, მე ვიგულისხმე ის ძალაუფლების კონცენტრაცია, რომელიც არის ეხა მის ხელში და ამ ძალაუფლების კონცენტრაციამ ჩვენი დამოუკიდებლობის არც ერთ ეტაპზე ქვეყანას კარგი არ მოუტანა, როდესაც ერთი ადამიანის ხელში იყო კონცენტრირებული მთლიანი ძალაუფლება და ერთი ხელით იმორთებოდა სასამართლო, პროკურატურა, ეროვნული ბანკი, საგარეო კომიტეტი, პარლამენტი, რაღაც საგარეო საქმეთა სამინისტრო თუ სხვა და სხვა. დღეს ხო რეალურად სერიოზული პრობლემაა მართლობის. დღეს მინისტრები გადაწყვეტილებებს ვერ იღებენ და ბიუროკრატია ელოდება, როდის მიიღებს გადაწყვეტილებას ერთი ადამიანი და ეს ქმნის მთელ რიგ პრობლემების ჯაჭვს. მართლობის პრობლემის ჯაჭვს, რომელიც მომავალში კიდევ უფრო მეც ვისაუბრებთ, გამომდინარე, როდესაც ეს საკითხები დადგება დღის ეს რიგში. ამიტომ დღეს პრობლემა არის ძალაუფლების კონცენტრაცია. ჩვენ მას თავაზობდით, რომ ეს ძალაუფლების კონცენტრაცია არ მოხდარიყო, იმიტომ რომ ჩვენ არ გვჭირდებოდა, მაგალითად, ქართულ ოცნებას არ ჭირდებოდა. ძალიან მოკლედ, თითქმის ამოვწურეთ საეთერო დროს გამარჯვების მისაღწევად, მაგრამ რადგან ესეთი გადაწყვეტილება მიიღეს, რომ მათ უნდა სასამართლოს კონტროლი და პირდაპირ მნიშვნელობით კონტროლი გამარჯვების მისაღწევად, დღეს ეს კონტროლი მოუტანს მას გამარცხებას. და პირიქით რო ყოფილიყო და ყოფილიყო მართლა დამოუკიდებელი სასამართლო წესიერი რეპუტაციის მქონე მოსამართლებით, ქართულ ოცნებამ მხოლოდ ამის გამო გამოიმარჯვა, რომ მან შეძლო უარი ეთქვა ძალიან დიდ სტუნებაზე, ეკონტროლებია სასამართლო, რომელიც არც ერთ ხელისუფლებას არ ჭირდება. დიდი მადლობა. რეალურად, იმიტომ რომ შესაძლებელია ქვეყნის მართლა ძალიან მაგრად სასამართლო კონტროლის გარეშე და სასამართლო დაუტოვოთ მოსამართლეებს, თავისუფალ მოსამართლეებს, რომლებმაც თყვანი და მართალი კანონის და საკუთარი სინდისით უნდა განსაჯონ. ეს არის როგორი ანაბანა და როგორი კლასიკა, იცით, დემოკრატიის, რომ თუ ეს არ გესმის, საერთოდ არ გესმის დემოკრატიული რესპუბლიკა და არ გესმის ჩვენაირ ქვეყნის მომავალი, იმიტომ რომ ჩვენ თავისუფლების გარეშე წარმატებას ვერ მივახცევთ. ეს არის გამორიცხული. გასაგებია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ლევან გოგიჩაიშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა.